ტურისტის საუზმე ზაზა ბურჭულაძის რომანი გერმანელების სამკითხავ მენიუში შევა. ალეგორიები და მინიშნებები, რომლითაც ტრადიციულად გამორჩეული ომწერლის ნაწარმოები ქართულად და გერმანულად ნათია მიქელაძე ბახსოლიანმა თარგმნა. თარგმანს უკვე საკმაოდ დადებითი გამოხმაურება მოჰყვა ტურისტულ საუზმეს კი გერმანელი მკითხველი უკვე მარტში დაგეგმილი პრეზენტაციის შემდეგ შეაფასებს. დათო აბრამიშვილის სიუჟეტი ვნახოთ. ქართული წიგნის ეროვნული ცენტრის ხელშეწყობით გერმანულ ენაზე ითარგმნა და ცნობილი გერმანული გამომცემლობის აუშბაუს მიერ გერმანიაში თებერვალში გამოიცა ზაზა ბურჭულაძის რომანი ტურისტის საუზმე. მე უფრო მეტს ვატარებ ქართულს ჩემს თავში, აქ რო დავდივარ ბერლინში და ვთქვათ კონტაქტი მაქვს ადამიანებთან, ვიდრე მთელი საქართველოს საელჩო ალბათ. და სწორედ ეს იყო პირველი იმპულსი. მექცია ტექსტად და არა ის რაღაცა ნოსტალგიური, ეს წუწუნა ემიგრანტული პროზა შემექმნა რა. 15 მარტს კი ბერლინში გერმანულენოვანი თარგმანის პრეზენტაცია გაიმართება. თუ გავითვალისწინებთ იმ ფაქტს, რომ უკვე საკმაოდ კარგი წერილები და რეცენზიები დაიწერა ამ რომანზე, რომელსაც მკითხველი სულ მალე იხილავს, მე დარწმუნებული ვარ, წიგნი იქნება ძალიან წარმატებული. გერმანულ საზოგადოებას წიგნს ქართული წარმოშობის გერმანელი მწერალი ნინო ხარატიშვილი წარუდგენს. ტურისტის საუზმე კი საქართველოში ბაკურ სულაკაურის გამომცემლობამ გამოსცა. კიდევ სხვა რომანები, მინერალური ჯაზი, გასაბერი ანგელოზი აქვთ გეგმაში, რომ გამოიცენ. ძალიან დიდი გამომცემლობა არის, აუშბაუს ჯგუფის ერთ-ერთი გამომცემლობა არის. შესაბამისად, ჩვენთვისაც სამპრიორიტეტულია, რომ ზაზა ბურჭულაძე ასეთ კარგ გამომცემლობაში არის დაბინავებული, ასე რომ ვთქვათ, ევროპაში ყველაზე წამყვან გერმანულ ბაზარზე. აღსანიშნავია, რომ ეს რომანი გამომცემლობის აუშბაუს მიერ გამოცემული ზაზა ბურჭულაძის მეორე წიგნია. მანამდე გამომცემლობამ ზაზას კიდევ ერთი რომანი, ადიბასი გამოსცა გერმანულად. ტურისტის საუზმე კი ნათია მიქელაძე ბახსოლიანმა თარგმნა გერმანულად, რომელმაც მანამდე გერმანულ მკითხველს აკა მორჩილაძე გააცნო. ზაზა ან კითხულობ და გიყვარს, ან ვერ კითხულობ. ეს არის ძალიან განათლებული ადამიანი და მისი ნაწერები ესე მარტივად არ ეკითხება. ანუ ეს არ არის რაღაცა ყველა წინადადებაში რაღაც ალეგორია დევს, მინიშნება, ამიტომ თარგმანშიც საკმაოდ უნდა ჩაეძიო და მარტივად არ ითარგმნება, იმის გამო რომ უნდა გაიგო რა წერია და ბევრი რამე ისწავლო ამასთან. ტურისტის საუზმის თარგმანზე უკვე დაწერილია რამდენიმე რეცენზია, რომელთაც გერმანული აუდიტორია წამყვანი გერმანული მედიის საშუალებებით გაეცნობა. წიგნი უკვე დადებითად შეაფასეს გერმანული ბესტსელერების ავტორმა ბოლფ ბიერგმა და მწერალმა ნინო ხარატიშვილმა. ზაზას გარდა ქართული წიგნის ეროვნული ცენტრის დახმარებით უკვე აქტიურად მიმდინარეობს სხვა ქართველი მწერლების ნაწარმოებების თარგმანით. კარგია, რომ მოახლოებული ფრანკფურტის წიგნის ბაზრობისთვის, რომლის მასპინძელიც 2018 წელს საქართველოს უნდა იყოს, თარგმნელობითი სამუშაოები აქტიურად მიმდინარეობს.